Αν τα δεκατορία, σαν το σημόκμε, τι πάνε και βυσά προς το κάνα κοτήρα, με τα κατουάλι στην εμβουλμόσα χλώβους, ότι σε όλουν την κομμαρέωβα, σε έσχεβεις πύρο μπέψη τα ρογόρη, αν κουτχή θεωρού πολύ πρακτικά, πιτχεύζε από τις κυπχαλτς και όλοι και που βάτες. Κύπατον, αν τα σχόα σαν κυτχεύς, καλόγιζε λεπτσάς. Skype-ში ორგანიზაციის ბანკები და საზოგადოება ხელმძღვანელთან გიორგი პლადესთან ერთად ბატონ გიორგი მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ღებულობთ ჩვენს გადაცემაში დღეს მონაწილეობას ამ შემთხვევაში კითხვებს ჩვენ დავსვათ უნდა უჩვეულო არ იქნება თქვენთვის ფიქრობ უკვე დიდი ხანი აქტიურ ჟურნალისტიკას ჩამოშორდით და სანამ აი გადავიდოდეთ უშუალოდ საკითხზე რომელსაც ჩვენ დღეს ვეხებით მინდა კითხოთ ბანკები და საზოგადოება ორგანიზაციის შესახებ რა საქმიანობს და როგორ არის თქვა გადატანილი აი ორგანიზაციაში სიტყვები რაც არის ბანკების და საზოგადოების ურთიერთობას არეგულირებთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ ანუ ჯერ პირველ რიგში ჩვენ ორგანიზაციის ქვია საზოგადოება და ბანკები, ანუ ჩვენში პირველ რიგში არის საზოგადოება და შემდეგ ბანკები, რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაციის მთავარი მისია არის კომუნიკაციის დამყარება მომხმარებლებსა და ბანკებს შორის, რადგან შეიქმნას არა თქვა არასწორი წარმოდგენები ზოგადად ფინანსურ ინსტიტუტებთან დაკავშირებით, არამედ მომხმარებლებს ჰქონდეთ ზუსტი ინფორმაცია და იცოდნენ როგორ იმუშაონ ბანკებთან, რა გააკეთონ და როგორ მოიქცნენ და როგორ აიღონ თუნდაც ეს კი ისე რომ არ დაზარალდნენ და არ შეექმნათ მათ პრობლემები და სწორედ ეს არის ჩვენი ორგანიზაციის მთავარი მისია და ამოცანა რომ დავიცვათ მომხმარებლის უფლებები. გიორგი, საინტერესოა ძალიან, რამეთ ადეკვატურია დღევანდელი საპროცენტო განაკვეთი ქვეყანაში არსებული სოციალურ-ეკონომიკური ვითარებასთან მიმართებაში. აი ხშირად გვხვდება შეკითხვა რომ არადეკვატური საპროცენტო განაკვეთი. ხშირად არა თითქმის ყველა ვისაც საბანკო სექტორთან შეხება აქვს იძახის რომ არის არადეკვატური საპროცენტო განაკვეთი. ზოგადად საპროცენტო განაკვეთი განისაზღვრება რამდენიმე მაჩვენებლის მიხედვით და რამდენიმე კომპონენტია მისი შემადგენელი. ერთ-ერთი პირველი არის რა თქმა უნდა მოზიდული სახსრები. რამდენი პროცენტში მოიზიდავს ფინანსური ინსტიტუტი, იგივე ბანკი, თქვა ამ სახლებს. შემდეგ არის რა თქმა უნდა რისკის ფაქტორი, რომელიც ახლავს გარკვეული რა თქმა უნდა და ზოგადად ეს ყველაფერი დამოკიდებულია ქვეყნის სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობაზე. გეთახმებით, ჩვენ სწორედ იმიტომ გვაქვს შედარებით მაღალი საპროცენტო განაკვეთები ევროპულ ქვეყნებთან, თქვა დასავლეთ ევროპულ ქვეყნებთან შედარებით, რომ ჩვენი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა არ არის ისეთი, როგორც არის ევროპაში ჩვენთან თანხის მოზიდვა, ფულადი სახსრების მოზიდვა გაცილებით ძვირია. ჩვენ ქართულ ბანკებს იგივე უხდება თქო ევროპიდან ამ სახსრების მოზიდვა, ანაბრების საშუალებით ამ სახსრების მოზიდვა, რომელიც სამწუხაროდ იმის გამო რომ ქვეყანაში არ არის ისეთი კარგი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, როგორც არის გერმანიაში, პოლონეთში, თქო და ბრიტანეთში, ამიტომ ეს გაცილებით ძვირიჟდება. სწორედ ამით არის განპირობებული შედარებით მაღალი საპროცენტო განაკვეთები. უნდა ითქვას, რომ საპროცენტო განაკვეთებს ბოლო 15 წელი ახასიათებს კლების ტენდენცია და მე იმედიმობ, რომ ეს ტენდენცია გაიზრდება და გაგრძელდება და ანუ გაიზრდება ტენდენცია, მაგრამ შემცირდება საპროცენტო განაკვეთები და ეს საპროცენტო განაკვეთები ნელ-ნელა მიუახლოვდ ქვეყნის ეკონომიკურ ზრდასთან და ეკონომიკურ განვითარებასთან ერთად კიდევ უფრო და უფრო მეტად შემცირდება. რამდენად ადეკვატურია ხო ის მის კითხვა? მესმის, რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ მაღალია, მაგრამ როგორც აღნიშნე, ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი მდგომარეობაა ქვეყანაში ეკონომიკური. თუ საქართველოში იქნება მაღალი ეკონომიკური ზრდა და ჩვენ უფრო სწრაფად განვითარდებით, საპროცენტო განაკვეთები შემცირდება, რადგან ჩვენს გემახცოვრება და მე ძალიან კარგად მახსოვს 10 წლის წინ კი არა, მე მგონი 5 წლის წინ იყო ორნიშნა, თქო 24-26%-იანი საპროცენტო განაკვეთები იყო და დღეს მაგალითად იპოთეკური შეცვლის აღება შესაძლებელია 7.5-8%-ში და მათ შორის თქო იგივე 9.5%-ში შესაძლებელია ლარში იპოთეკური შეცვლის აღება. მაგრამ გიორგი, თქვენ ახსენეთ აი წინა პასუხის დროს, რომ თქო კომუნიკაციაში ეხმარებით საზოგადოების წევრებს ბანკებთან. ისმის კითხვა, რატომ არ გამოირჩევიან ბანკების წარმომადგენლები ეკონომიკური თემატიკის დისკუსიებში, რომელიც მრავლად გვაქვს ქვეყანაში, აი ჩართულობით და მათ ვერ ხედავთ ფაქტიურად? ამაში დაგითახვით, რომ არსებობს გარკვეული პრობლემა კომუნიკაციის საზოგადოებასთან, კომუნიკაციის თვალსაზრისით კლიენტ საბანკო სექტორს თუ ავიღებ და არ განვიხილავ თქო ცალკეულ კომერციულ ბანკებს, რომლებსაც შეიძლება თქვა უფრო ზოგ ბანკს მეტად კონდეს კომუნიკაცია ზოგს ნაკლებად, მაგრამ საერთო ჯამში საბანკო სექტორს ნაკლები აქვს კომუნიკაცია გეთახვით, მეტი ჩართულობა და სწორედ ამას ვცდილობ ჩვენ რომ ისინი ჩართოთ ასე საერთო საჯარო განხილვებში, თქვა იგივე საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებით, თქვა სესხებთან დაკავშირებით, ანაბრებთან დაკავშირებით,
ვიტარა პროფილურ აქტივებს დაკავშირებით ჩვენ გვინდა რომ ისინი სწორედ ჩაერთონ და ისაუბრონ ამ თემებზე ღიად მომხმარებლებთან, საზოგადოებასთან, ექსპერტებთან ერთად და მათ დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია, რადგან ხშირ შემთხვევაში მათ აქვს ძალიან კარგი ახსნა როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ასე საბანკო თვალსაზრისით, თუ რატომ არის ასეთი მდგომარეობა და ხშირად მათი არგუმენტი სწორედ ეს არის, რომ ქვეყანაში არის იმასთან შედარებით დაბალი საპროცენტო განაკვეთები ვიდრე ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა და ამას ასევე განსაზღვრავს რა თქმა უნდა ის, რომ საბანკო სექტორში არის საკმაოდ მაღალი კონკურენცია, ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაც ამ დღეს ქართულ საბანკო სექტორში შეიძლება ითქვას არის მაღალი კონკურენცია და მე იმედი მაქვს რომ ეს კონკურენცია არ შესუსტება მიუხედავად იმისა რომ თქვა ერთ-ერთი დიდი ბანკი, თქვა ბანკი რესპუბლიკა შეიძლება TBC ბანკმა და ორ მსხვილ ბანკს შორის და კიდევ რამდენიმე პატარა ბანკს შორის გაგრძელდება ესეთი მწვავე კონკურენცია როგორიც არის დღეს. გასაგებია, მაღალი საპროცენტო განაკვეთების არსებობა ზოგადად ბანკები ციტად მაღალი რისკებით ხსნიან. რამდენად მართებულია მხოლოდ ეს კონკრეტული მაგალითი, იმიტომ რომ რაც მოსახლეობაში ყოველთვის ეს არგუმენტი ჩანს, რომ არის რისკი და არის ესეთი ანუ ბანკის თანამშრომლებისგან ზოგადად საბანკო სექტორისგან ის, რომ ისინი გაცემულ სესხს ეროვნულ ბანკში პლუს ამას არეზერვებენ ზუსტად იმდენივე თანხას. რამდენად არის მიბმული ეს ყველაფერი იმასთან, რომ სესხის პროცენტი ეს მაინც მაღალია იმასთან შედარებით, რაც იყო, მაგრამ მაინც მაღალია. რისკის მომენტი რა თქმა უნდა არსებობს ეროვნულ ბანკში სესხის გაცემისთანავე, ეზღვევა არა რა თქმა უნდა ადეკვატური თანხა სესხს, ანუ კლიენტი თანხა, არამედ ნუ გარკვეული, ხო, გარკვეული პროცენტი. 2% კი, ნამდვილად ეს არის აუცილებელი მოთხოვნა ბანკმა სესხის გაცემისას, ამ სესხის 2%, ანუ თანხის 2% უნდა დაარეზერვა. ხო, მაგრამ თუ გაპრობლემურდა, ანუ პროცენტი შემატებ. რა თქმა უნდა, პროცენტი იზრდება, ხდება 10 და შეიძლება 50%-ამდე ავიდეს და ეს რა თქმა უნდა პრობლემაა როგორც მოხმარებლისთვის, რა თქმა უნდა პრობლემური სესხი, ასევე პრობლემა ბანკისთვის, რადგან მას ეყინება გარკვეული თანხა და თუ ბანკს თანხა აქვს გაყინული, ეს მისთვის წაგებაა რა თქმა უნდა. ეს ზოგადად საქართველოში არის საკმაოდ მკაცრი ზედამხედველობა და საკმაოდ მკაცრი მოთხოვნები, თქვა იგივე საბანკო სექტორზე და ბანკებზე საკმაოდ მკაცრი რეგულაციებია მათ მიმართ, რაც სწორედ გამოწეულია იმით, რომ ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ ხშირია, როგორც შიდა ასევე გარე ეკონომიკური შოკები მოგეხსენებათ 2008 წლის, თქვა ომის შემდეგ მოგეხსენებათ როგორი შოკი იყო, თქვა და საბანკო კრიზისის ნიშნებიც კი იყო მაშინ, როდესაც ყველა ერთიანად თქვა მოინდომა თანხის დიდი ნაწილის გამოტანა ბანკებიდან, ეს რომ მოხდარიყო რა თქმა უნდა საბანკო კოლაფსი იქნებოდა სახეზე და ეს ძლიანობაში დაარტყამდა ქვეყნის ეკონომიკას, სწორედ ამით არის გამპირობებული რომ საკმაოდ კაცი რეგულაციებია ბანკების მიმართ და რისკიც გამოწეულია იმით, რომ ჩვენ ვართ სარისკო რეგიონში, ზოგადად არ ვართ ქვეყანა სადაც სტაბილური ეკონომიკური მდგომარეობა, ეს ძალიან ბევრ ფაქტორზე მოიხსენება დამოკიდებული არამხოლოდ ბანკებზე, არამედ დამოკიდებულია მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკაზე, ყველა იგივე ლარის კურსზე და ძალიან ბევრ ფაქტორზე, როგორც აღნიშნე და მნიშვნელოვანია რომ სწორედ ამიტომ აღნიშნე მე თავიდან რომ კოთ ეკონომიკური და რატომ არის მნიშვნელოვანი, თუ იქნება ქვეყანაში სწრაფი ეკონომიკური და სტაბილური ეკონომიკური მდგომარეობა, საპროცენტო განაკვეთები კიდევ უფრო მეტად შემცირდება, რადგან შემცირდება ასევე რისკი და იგივე ინვესტორს არ ექნება მაღალი რისკი თანხის ჩვენ ქვეყანაში ჩადებისას და ნებისმიერ თქვა ბიზნესის ნებისმიერ სექტორში ჩადებისას. გასაგებია, ბატონ გიორგი, თქვენ უკვე ახსენეთ ერთ-ერთი მკივნეული თემა, იპოთეკური სესხი და მასთან დაკავშირებული პრობლემები, მინდა ამას საკითხს დაუბრუნდი, რამდენად ინტერესდება თქვენი აზრით და თქვენი კვლევა თუ გაქვთ რაიმე პოტენციური საბანკო პროდუქტის მოხმარებელი ამ კონკრეტული პროდუქციის პირობები და დეტალები, თუ აქვს სრული ინფორმაცია. კი ბატონო, ინტერესებიან, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში იპოთეკური სესხი მოგეხსენებათ არის მიზნობრივი სესხი, როდესაც სესხი გაიცემა არამხოლოდ უძრავი ქონების უზრუნველყოფით, არამედ მას კონკრეტული მიზნობრიობა უნდა ქონდეს, ანუ უნდა შეიძინო უძრავი ქონება მიწა ან სახლი ან აგარაკი, ან უნდა გაარემონტო. ეს არის იპოთეკური სესხი, საერთაშორისო აღიარებული ნორმა იპოთეკური სესხის ასეთია. ჩვენ ორგანიზაციასაც, მათ შორის ჩვენ გვაქვს მოგეხსენებათ საკონსულტაციო ცენტრი და ცხელი ხაზი და ამ ცხელი ხაზის ნომერზე რეკავენ ხოლმე მომხმარებლები და თქო წინასწარ გვეკითხებიან თუ რა პირობებია უნდა სესხის აღება და აქვს თუ არა ბანკებს ეს პირობები ჩვენ და ასევე გვაქვს ჩვენ ვებგვერდი, თავაზობთ მომხმარებლებს ვებგვერდს გაიგეჯი, სადაც ყველა ბანკის ყველა სესხის შესახებ არის ინფორმაცია. იპოთეკური სესხი მოგეხსენებათ სხვათაშორის ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად პრობლემატური, ყველაზე ხშირად პრობლემდება უფრო წვრილი სესხები, შეიძლება ითქვას აი თქვა 1000 ლარამდე,
ყველაზე პრობლემატური, ნაკლებად პრობლემატური არის თორე იპოთეკური შესკი და უბრალოდ იპოთეკური შესკის გაპრობლემება ზოგადად დაკავშირებული იმ პრობლემასთან, რასაც შეკვეთ უძრავი ფონების დაკარგვა და სწორედ ამიტომ არის ხმაურიანი, თორე ისე ყველაზე ნაკლებად, რადგან ადამიანები ძალიან ბევრს ფიქრობენ სანამ აიღებენ იპოთეკურ შესკს, სანამ ჩადებენ თავის უძრავ ფონებას, თქვა რაღაც შესკის სანაცვლო და სწორედ ამიტომ ყველაზე ნაკლები პრობლემები სწორედ ამ შესკთან დაკავშირებით არის და მე მინდა თქო მოყვარებლებს თქვენ ტელევიზიის ეცერი გამოვიყენო ამისთვის, ძალიან ბევრი მაყურებელი ყავთ და ბევრი თქვა ბანკის პოტენციური ან თქვა მიმდინარე მოყვარებელია, რომ ჯობს რომ მათ წინასწარ შეისწავლოთ თქვა სხვადასხვა შესკის პირობები, რამდენიმე ბანკს მიმართონ, ეგ კარგი გაგებით ევაჭრონ ბანკებს იმისთვის, რომ მოიპოვონ საუკეთესო საპროცესო განაკვეთი და გამოიყენონ ის კონკურენცია, რაც არსებობს ბანკებს შორის. მხოლოდ ერთ ბანკს არ მიმართონ და ამ შემთხვევაში ისინი მიიღებენ გაცილებით უკეთეს საპროცესო განაკვეთს და უკეთეს სასესხო პირობებს, ვიდრე იმ შემთხვევაში, რომ მხოლოდ ერთ ბანკს მიმართონ. გასაგებია, გიორგი, ასევე არ შემიძლია არ კითხოთ, თუ არის რაიმე მექანიზმი საქართველოში, ან ეროვნული ბანკი, ან ზოგადად კანონი თუ არეგულირებს მაქსიმალურ საპროცესო განაკვეთს სესხზე. მაქსიმალური განაკვეთი არეგული არის 100%, მოგეხსენებათ, ყველანაირ სესხზე, ზოგადად სამხალხო კოდექსში და აიგზავნა ცნობილი 100%. მინიმალური ზღვარი არ არსებობს, უბრალოდ მაქსიმალური. მინიმალური, ხო, მინიმალური ზღვარიც არ არსებობს, რა თქმა უნდა, ეს არის კონკურენციის შედეგად გება, როგორც გითხარით, 100% განაკვეთი და 100% განაკვეთი დამოკიდებულია როგორც თქვა მოზიდული თანხის პროცენტზე, ასევე რისკზე, ძალიან ბევრი სხვა ადმინისტრაციულ და სხვადასხვა ხარჯებზე, მაგრამ ზღვარი მინიმალური რა თქმა უნდა არ არის. თუ რომელიმე ბანკი შეძლებს რომ მოიზიდოს საქმეების შედარებით, იაპარაკი. აი, ხედავთ ხოლმე რომ არის პორტირების აქციები, სმენი ალბათ ტელევიზიის რეკლამებსაც ხედავთ, რომ ერთი ბანკი გთავაზობს, აი ჩვენთან გადმოდით და რატო გთავაზობს გადაწყვეტს, იმიტომ რომ თქვა სხვაზე ნაკლებ პროცენტს შემოგთავაზოს. ესე იგი მას აქვს საშუალება რომ გაყიდოს ეს თავის პროდუქტი უფრო იაფად და როგორც კონკურენცია სხვანების მიერ პროდუქტზე, თქო ტელევიზორების ფასზე, თქო ციგნის ფასი იქნება ეს, თქო რაღაცა, რომ კარტოფილის ფასი ბაზარში, ამას არეგულირებს ბაზარი და კონკურენცია, ასევე არეგულირებს აბაზრო, თქო კონკურენცია და ბანკებს შორის კონკურენცია სია ზოგადად საპროცენტო განაკვეთებს და მე როგორც თავშივე ვთქვი, გავიმეორებ რომ თუ იქნება ქვეყნის ეკონომიკური და საბანკო საპროცენტო განაკვეთები აუცილებლად შემცირების გზით წავა და ამით ისარგებლოთ. ანუ იმედიანად ხართ მაინც განწყობილი როგორც შეგატყვეთ საუბარში? მე მინდა ვიყო იმედიანად განწყობილი ქვეყნის ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებით. ეს მოგეხსენებათ, მხოლოდ ბანკებზე არ არის დამოკიდებული, ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში თავრობის ეკონომიკური პოლიტიკა, თავრობის სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე შეიძლება იყოს სწორი გზით მიდის და იმედია, რომ ასე გაგრძელდება, რაც რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში მოიტანს იმ შედეგს, რომ როგორც შეცდება როგორც საპროცენტო განაკვეთები, ასევე იქნება მაღალი ეკონომიკური ზრდა ჩვენ ქვეყანაში და განვითარდებით უფრო სწრაფად, ვიდრე ვითარდებოდი თქვა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა. თქვენმა საუბარმა მე მგონი ჩვენს მოსახლეობას საბანკო აი სესხების მოხმარებას მოტივაცია უდნაო აუმაღლართ. ძალიან დიდი მადლობა. რომ ჩაგვერთეთ. მადლობა თქვენ. ახლა აღმოჩნდა რომ ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი გიორგი აბულაძე გვერდთ ყოფნა განაცემაში და მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ რომ ესე განგვიმარტეთ ყველაფერი.